Level Khabeishvili, საკრებულოს წევრი, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი გვერდთვება ახლა პირდაპირ ეთერში. Მოგესალმებით, ლევან. Ბნელი ძალები, დიდი ალბათობით. Მოგესალმებით, მივესალმებით დღეს მოყურებელს. Კახა კალაძე, იმიტომ რომ თქვენ იყავით ერთ-ერთი, ვინც გაავრცელა ჯერ კიდევ გუშინ საღამოს საემჭის სახურავის კადრები, ასე ვთქვა, ჭავჭავაძის გამზირიდან. Გისმენთ, ლევან, თქვენ როგორ აფასებთ იმას, რაც ჭავჭავაძეზე ხდება, მართლა დაავიწყდა თქვენი ინფორმაციით სანიაღვრე, ასე ვთქვათ, სისტემა? კალაძემ რომ მიწოდოს, რომ ნათელიაო და ხაბეიშვილი სწორი ადამიანიაო, აი ამ დროს შემეპარებოდა ეჭვი, სადმე რამეს ხომ არ ავცდი და ბნელიაო იტყვის ეს ადამიანი მაშ, როცა პირდაპირ მნიშვნელობით კორუფციაში ვამხელ, ხო? ახლა ჭავჭავაძის გამზირზე ვარ, სადაც 2019 წლის დასაწყისში დაიდო ხელშეკრულება, იცის ადგილობრივებმაც და თბილისელებმაც, რომ ეს უნდა მორჩენილიყო სექტემბერ-ოქტომბერში, თუმცა 2020 წლის მაისია და გახსნიდან ორ თვე ნახევარში, ფაქტობრივად სამ თვეში, აღმოჩნდა, რომ თურმე სამი თვე გზა ისე იყო, რომ ჭები არ არსებობდა, ხო? პირდაპირ ჭებზე გადაგებული იყო გზა. ეს არის რეალობა და სხვათა შორის ეს ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზია. ეხლა ჩვენ ცენტრალურ ქუჩაზე შეგვიძლია რომ ვნახოთ, რომ აი ესეთი დიდი მოცულობის ღრმულები არის თელ ჭავჭავაძის გამზირზე. ეს არის გაჩვენებთ ერთს და ასეთი არის ათეულობით აი ამ ქუჩაზე და ფაქტობრივად ხელახლა ხდება ამის გადათხრა. სხვათა შორის სამუშაოებს ასრულებს ჯეოგრუპი კომპანია, რომელიც არის პირადად კახი კალაძის დამფინანსებელი, რომელმაც საარჩევნო კამპანიის დროს 10000-ობით ლარი შესწირა კახი კალაძეს. მოიგო ეს ტენდერი, როგორ ასრულებს სამუშაოებს ხედავთ, ხო? ჯერ ვადებში ვერ მორჩა, მერე დაავიწყდა და ჭების დამონტაჟება და ახლა მთელი სახელმწიფო მანქანა ამიმართულები დედაქალაქის მთავრობა გვიმტკიცებს, რომ ესო ნორმალურიაო, თურმე გზას რომ დააგებენ, მერე უნდა ათხარონ, მერე უნდა გააკეთონ ჭები. აი აქედან რამდენიმე მეტრში, ხო, რაღაც ალბათ 9 კილომეტრში არის კოსტავას ქუჩა, სადაც ასევე მიმდინარეობს ის სამუშაოები, თუმცა იქ ამ პრაქტიკას არ იყენებენ. ალბათ კოსტავა სხვა ქალაქია და იქ სხვანაირად აგებენ გზებს და იქ პირდაპირ ჭის ზედაპირზე ასწორებენ გზას და აქ ჯერ დააგეს, დავიწყდათ, ახლა თავიდან თხრიან, ხელახლა უნდა გადააგონ გზა, რაც რა თქმა უნდა დამატებით ხარჯებთანაა დაკავშირებული და მე მინდა თქვენს მაყურებელს უთხარო, გარდა იმისა, რომ ეს კომპანია შემომწირველია კახი კალაძის პირადად საარჩევნო კამპანიის დამფინანსებელი, ეს არის კომპანია, რომელიც აეროპორტის გზაზე, ანუ კახეთის გზატკეცზე აწარმოებდა სამუშაოებს. მათ შორის სათადარიგო გზა აეროპორტის გზის არის ამ კომპანიის გაკეთებული და სხვათა შორის შეგიძლია ამოიღოთ კალაძის მთავრობის ხდომა, სადაც ერთ-ერთ მთავრობის ხდომაზე მუჭებს აბრახუნებს პირდაპირ ნიშნულობით, რომ კახეთის გზატკეცილის სათადარიგო გზა ამ კომპანიამ გააკეთა უხარისხოდ. ამასში ბიუჯეტიდან გადავიხადეთ 15 მილიონი ლარი და იქ თხოვს თავის მოადგილეებს, რომ კომპანიას დაავალეთო, რომ ეს გზაო სასწრაფოდ შეაკეთოსო. იგივე კომპანია ახლა წარმოდგენილი ჭავჭავაძის გამზირზე? კი. ჯეოგრუ, კი ბატონო, იგივე კომპანია და ამ კომპანიას თავად კალაძე უბრახუნებ და მუჭებს, რომ უხარისხოდ ასრულებს სამუშაოებს და რა უკვირს ახლა, რომ მათ შორის ოპოზიციაო ამბობთ, რომ ერთხელ დაგებულ გზას რომ ათხრი, ეს არ არის ხარისხენად შესრულებული სამუშაო და თურმე სამი თვე ჭარო არ იყო ვაკეში და გაწვიმდებოდა და ჩარეცხავდა ამ გზას, ესო პრობლემა არ არისო, რა მოხდო? დავაბეტონეთ ვასეო ჭაო და დღეს სხვათა შორის პირდაპირ ეთერში ლაივში, ხო, სადაც ბნელი მიწოდა და თქვა, რომ აი და ბნელი გვიწოდა ყველას, ვინც თურმე ვაპროტესტებთ იმას, რომ ბიუჯეტი სახსრებს პლანგავს ეს კაცი, ხო? გვაჩვენა რომ აიო ჭებიო, ნახეთო, აი ესეთი უნდა იყოსო ჭებიო რა და აი ესო დაიდგმევაო აქო. ბატონო კახი, ეგ ახლა კი არ უნდა გვაჩვენოთ 2020 წლის მაისში. ეს უნდა გეჩვენებინათ 2019 წლის სექტემბერში, ჯერ კიდევ. სად იყო სექტემბერში ეგ ჭისტავები? მაშინ რატომ არ გვაჩვენეთ? თავის დროზე რატომ არ დააგეთ? თავის დროზე რატომ არ მოხდა ხარისხიანად აა გაკეთება? ეს ხო არის ლეგიტიმური შეკითხვები, ხო? მათ შორის ის, რომ აქ ადგილობრივები შეწუხებულები არიან უკაცრავად, ეს ნორმალურია და ყველა ბნელი ვერ იქნება, ვინც მიგითითებთ იმაზე, რომ ყაჩაღები და ქურდები ხარ და ერთი მინდა თქვენი ეთერი გამოვიყენო. ხვალ თავრობის ხდომაა და კალაძეს მინდა მოუწოდო. მიწას, რომელსაც ხედავთ აქ დაყრეს ჭავჭავაძეზე, ხე ჩემგან ხელმარცხნივ, ჩემგან ხელმარჯვნივ, ხო? ძირითადად კალაში მიწის შემომტანი არის კომპანია ლაგი, რომლის ხელმძღვანელის და მუშაობს მერის ადმინისტრაციაში. ბატონი ბეჟანიშვილია გვარად,
მისი და არის რუსუდან ბეჟანიშვილი, მისი ძმა იღებს მერიიდან ათეულობით მილიონლარს, მუაკ მიწა ეზიდება ქალაქში, ოღონდ აქ მიწა რომ მუაკ პრობლემა რაშია, ნახეთ, ვითომ წალკიდან მუაკ, იქიდან აქ ყველაფერი დასკვნა ლაბორატორიული და მუაკ რეალობაში ვაზიანიდან და ნახევარი მიწა ვაზიანის არის თავდაცვის სამინისტროს ბალანზე, რომელსაც ჭრის ეს კაცი. Ჯერ თავდაცვის სამინისტროს მიწებს ჭრის, მერე უკანონო თავის მიწას ჭრის, მერე ლაბორატორიული დასკვნის გარეშე მუაკ თბილისში და ათეულობით მილიონლარს, ჩემსას, თქვენსას, ჩვენი გაჭირვებული მოსახლეობისას, ახლა ვინც გვიყურებს, აი იმ ფულს იდებენ პირდაპირ მნიშვნელობით ჯიბეში. მე კალაძეს ვთხო აქიდან, მოვთხო უბრალოდ, რომ ხვალ პასუხი გაგცეს დედაქალაქში მიწა რო იყლება ვაზიანიდან მოჭრილი და არანაირი ლაბორატორიული დასკვნა მას ზიარდებს და ვითომ წალკიდან მოაქვს. სულელები ხარ თუ ხაბეიშვილის გარდა ვერავინ ვერ ხედავს იმას, რომ ათეულობით მილიონი ლარის ხაფანგია დაგებული და თქვენი მაგალითანდე ოსპირები ამაში ჩართულები არ არიან? ისე შემოაქვს უკანონოდ ვაზიანიდან. თქვენ ძალიან სერიოზულ ბრალდებებს აჟღერებთ ახლა კახა კალაძის მისამართი. თქვენ ამბობთ, რომ კორუფციული სქემებია, როგორც დაგების თვალსაზრისით კომპანიასთან დაკავშირებით, ასევე ამბობთ, რომ ის იყო მისი შემომწირველი, ამბობთ, რომ პერსონალური ინტერესები იკვეთება მიწის შემოტანასთან დაკავშირებით. საკმაოდ სერიოზული ბრალდებებია. მე ახლა რასაც ვსაუბრობ, მზად ვარ, საგამოძიებო უწყებებს, კონკრეტული დოკუმენტაცია მივაწოდო, თუ როგორ არის კონკრეტული ტენდერები, მათ შორის მიწასთან დაკავშირებით მორგებული იმ კომპანიაზე, როგორ ღებულობს ჯეუ გრუპი, აი, აქ რომ კომპანია მუშაობს, სახელმწიფოდან უკანასკნელი 3 წლის განმავლობაში 100 მილიონ ლარზე მეტი აქვს მიღებული. 100 მილიონ ლარზე. აი, გადათვალეთ ახლა თქვენ რამდენია ეს 100 მილიონი ლარი. და ამ გაჭირებულმა ხალხმა დაფიქრდეს, რაში ხარჯავ ჩვენ საბიუჯეტო სახსრებს. როგორ მუშაობენ, აგერ ხედავთ ხო თქვენ თავად სხვათა შორის. მე აქ ჭავჭავაძეზე უწუნებ, მათ შორის აეროპორტის გზაზე და აი აეროპორტის გზაზე მუჭები თავად კალაძემ უბრახუნა ამ კომპანიას. ალბათ დაავიწყდა თავის შემომწირველი რო იყო, ან იმიტომ რომ პიარი გაეკეთებინა, ალბათ შეუთანხმდა რომ ახლა ცოტა მუჯლუგუნს გაგიკეთებ, მაგრამ არა უშავს. იქ მუჯლუგუნს გაიკეთებ, მაგრამ ვაკეში აგერ 8 მილიონიანი კონტრაქტი მაქვს შეთვის გამზადებული და მოგცემ. ესე მუშაობს კალაძე, ერთი ხელით მუჭი დაურტყა, მეორე ხელით ცენტრალური გზაც კახეთის გზატკეცილი მას გააკეთებინა, რამის 40 მილიონი ლარის კონტრაქტი გაუფორმა. ეს არის წმინდა წრის კორუფცია, ჩვენს თბილისელების ხარჯზე მდიდრდება ეს კაცი, მათ შორის მიწასთან დაკავშირებით თქვენ სეთერში რა განცხადებასაც ვაკეთებ, მზად ვარ საგამოძიებო უწყებს მივაწოდო ინფორმაცია. ცოტა თვალები გაახილეთ ჯიბის დასკელების გარდა, მიხედეთ ხალხს და ის რომ ერთ ქუჩას, ანუ ჭავჭავაძის გამზირს ერთი წელი აკეთებს, ოღონდ მთლიან მონაკვეთს კი არა, მესამედი მონაკვეთი ვერ დაასრულა. მესამედი. ეხა უკაცრავად რა და ამ ხალხმა გვინდა რომ ქალაქი ააშენოს, ეხა რანაირად ააშენებს კალაძე ქალაქს ჭავჭავაძის გამზირი ვერ დააგო წელიწადი და ორი თვია ლამის. და მე ხუთეთა გადათხარა, ხო, ხა რაღაცა დაავიწყდათ. ეს ხო პირველი შემთხვევა არ არის, იგივე მოხდა კანდელაკზე, საბურთალოზე, სადაც მილების ჩაყრა დაავიწყდათ. ეს არ არის კიდევ ამბავა, აბა კითხეთ კალაძეს, დაავიწყდათ თუ არა კანდელაკზე წყლის მილების ჩაყრა, როცა გზა დააგეს იქ? კითხეთ, იმიტომ რომ მერია თავად აღიარა და მოსკი ესე მოხდა. Facebook Live-ით იყო დაკავებული, ჟურნალისტების კითხვას მან გამოვლილებს არ უპასუხა. ლევან, თქვენ საკმაოდ აქტიურად დადიხართ აი ამ პანდემიის პირობებში, მიუხედავად ამ საგანგებო მდგომარეობისა, ფარცხალაძეს ხომ არ გადაწყდა მიხართ მორიგჯერზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი ასეთი გადაადგილების დროს ვაკის პარკიდან სამსახურამდე თქვენ მისი ვიდეოც გადაიღეთ, როგორ გადაადგილდებოდა, ასე ვთქვათ, საშვის გარეში, ან საშვით, რომელზეც პასუხი დღემდე ვერ მივიღეთ, ქონდა თუ არა ფარცხალაძეს საშვი. თქვენ ხომ არ მიგიღიათ პასუხი ამ კითხვაზე? კაცი შულმა არიცის? არა, სამწუხაროდ მიუხედავთ იმისა, რომ წელიწადს მივწერეთ, ანუ არანაირი პასუხი არ არის, არც დაჯარიმებული არ არის ეს კაცი, წინათ ეშდა ადამიანი გარდა იმისა, რომ საშვი არ ქონდა, ის ალკე დანაშაულია, ხო? რაც შეეხება იმას, რომ მე მოძრობ, მე საკრებულოს წევრი ვარ, ამისანადროს მერიის ერთი თანამშრომელი თუ არის გარეთ, მე როგორც საკრებულოს წევრს და სარევიზიო კომისიის წევრს ერთ-ერთს, სრული ლეგიტიმური უფლება მაქვს მათ შორის შევამოწმო მათი სამუშაოები, რასაც ვაკეთებ და სხვათა შორის საკრებულოს უმრავლესობის, არ ვიცი, უდიდესი ნაწილი თავის უფლებამოსილებას არ ახორციელებს და მათ შორის საკრებულოს თომაზე სხვათა შორის მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლოთ და თქვა, მე პირველივე საკრებულოს თომა როგორც კი დადგება, აუცილებლად ჩემი კოლეგები, ჩვენ ყველანი ერთად მოვითხოვთ საკრებულო 18 მილიონი ლარი უშდება იმას, რა ქვია, დედაქალაქის ბიუჯეტს. საკრებულო შენახვა. ქალბატონო სოფო, არაფრის გამკეთებლები ესენი არიან. იქ არის იმიტაცია იმისო საკრებულოა. არაფერი საკრებულო, იქ არის თამაში. თამაშობენ საკრებულო ბანას, როგორც თავრობანას და სახელმწიფო ბანას თამაშობს, ისე ეს ხალხი არავინ არაფერს არ აკეთებს, თავის ფუნქციას აასრულებს და სხვათა შორის ეხლა რო ხედავთ ტრაქტორი რო დადის. ნახეთ, იქით სამუშაო კი არ ქონდა. წრეზე ატარებენ რომ აჩვენონ იმიტაცია, ეხლა რო ნახე როგორ მუშაობენ.
არაფერი არ ხდება, მეგობრებო, აი წრე დაარტყეს, ეხლა ესეც ხო აი ნიშანდობლივია, ხო, როგორი დამოკიდებულება აქვს ამ ხალხს, არაფერი არ ხდება, ჩაგვიარეს პირდაპირ ეთერში მარტივი რამის გამო, რომ იხრიგუნოს ეს ტრაქტორმა, რომ ნახეთ თურმე როგორ მუშაობენ. აი ესეთი მიდგომაა კალაძეს და ესეთი ხალხია დღეს ასე ვთქვათ ბიუჯეტთან ახლოს, რომელიც პირდაპირ ნიშნულობით ჩვენს ხარჯზე ითმობს ხელს. დიდი მადლობა ლევან. განმოცხადე ახლა, სრული პასუხისგებელი ვარ ყველაფერზე, მზად ვარ მივეხმარო საგამოძიებო უწყებებს. არ გააკეთებენ ესენი, ძალიან მარე მოვა არჩევნები, ეს ხალხი წავა ხელისუფლებიდან და ყველა დამნაშავე, ვინც მოითფო ხელი დაიჯება. დიდი მადლობა ლევან ხადბეიშვილი, საკმაოდ სერიოზული ბრალდებებით იყო ახლა წარმოდგენილი ჩვენს ეთერში. ჩვენ ამ კითხვებს კახა კალაძესთან შევეცდებით, რომ ხვალ დავსვათ, რა საკვირველია, ბრალდებები იყო სერიოზული, ვნახოთ როგორი იქნება.